Македонија Сталинграда. Этот день воскресенья. Пробежаться по росе. Საქართველო, ღვთისმშობლის ცელქვედრი ქვეყანა. Ცალკოდი დედამიწის ერთ-ერთ ულამაზეს სალაგას, ოდით განიყო მავანთა და მავანთა ინტერესის საგანი. Სწორედ ამიტომ იყო ქართველი დღემია და ქართაში ხმალჩაუგებელი. Სწორედ ამიტომ ეკავა ცალხელში სახნისი მეორეში კი იარაღი. Სწორედ ამიტომ რეკდა ხშირად განგაში ზარი საქართველოს სისხლეში. Რეკდა და ქუდზე კაცს უხმობდა სამშობლოს სადარაჯოზე. Მოგესალმები ძვირფასო ვეტერანებო, მოგესალმები პატივისცემულო საზოგადოება. Ახლა კი კონცერტს ვთხოვ მუსიკალურ დუმეს. ორალალი ქართველო ხერი ხმასიკარო არამდარი არი არამო. ის ვეტერანებს მიესალმება ხობის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი მამუკა ქარდავა. ვთხოვთ ბატონო მამუკა. Ძვირფასო ვეტერანებო, ბატონებო და ქალბატონებო, ყველას მოგესალმებით. 1945 წლის 9 მაისი არის მსოფლიოში ფაშისტების გამარჯვების დღე. დღეს არის 75 წლისწარი ამ დღიდან. ყველას გილოცავთ, ყველას აქვს ეს საზოგადოებას. ამ ომში მსოფლიოში 60 მილიონამდე ადამიანი დაიღუპა. აქედან 20 მილიონი ადამიანი ჩვენი ყოფილი ქვეყნის საბჭოთა კავშირის მოსახლეობა. ამ უთანასწორო ომში დიდი წვლილი გაიღო ჩვენმა პატარა ქვეყანამ საქართველომ. და ამ საქართველოში ჩვენი მუნიციპალიტეტიდან, ჩვენი რაიონიდან ასეულობით ადამიანი ღებულობდა მონაწილეობას. აქედან ბევრი ვეღარ დაბრუნდა. ბევრის მიღება ვიცით, ბევრის კი არ ვიცით. ჩვენი ვალია ეს გმირობა და ეს უთანასწორო ბრძოლა დავაფასოს სამამულობამ, რათა თქვენი სახით თქვენ იბრძოდით ჩვენი მომავლისათვის და ჩვენი კეთილდღეობისათვის. კიდევ ერთხელ გილოცავ ამ დღეს, ჯანმრთელობას გისურვებ, ბედნიერებას გისურვებ და მრავალი წლის სიცოცხლეს. იხარეთ და იბედნიერეთ. აკი მისასალმებელ სიტყვას ვთხოვთ ხობის გამგებელს ბატონ კახაბერდენიძეს. მოგესალმებით, ძვირფასო ვეტერანებო. მოგილოცავ დღევანდელ დღეს. ახლა რომ გიყურებ, არ დაგიმალავ, უთიათ გამორიცხავი ბრძანები აქვს გულში. თქვენი თვალებით მეახლა ჩემი ბაბუები მიყურებენ, ჩემი ორივე ბაბუა იბრძოდა. ყველა გარდაცვლილი. თქვენი თვალებით მიყურებს ყველა ჩემი წინაპარი, ვისაც კი უბრძოლია საქართველოსთვის. თქვენი თვალებით მიყურებს მე ყველა ის პირველი ბიჭი, ვინც 21, 22, 23 წელს წავიდა ომში და ვეღარ დაბრუნდა. ან და ვინც დაბრუნდა და ახლა ჩვენ გვერდზე აღარ არის. მინდა თქვენთან ერთად პატივი მიაგვმართოს უნდას. შემდეგ მინდა მიმართო ჩვენ სანატოლებს, ჩვენ უმცროსებს, ჩვენ უფროსებს. და კიდევ ერთხელ გავახსენო ის, რა თქვენ გაიარეთ. ის ჯოჯოხეთი რა თქვენ გამოიარეთ. ეს ომი ჩვენთვის სამამულო ომი, ერთისთვის მეორე მსოფლიო ომი,
იყო მსოფლიო დონის კატასტროფა. აპოკალიფსი, ასე თქვია. 60 მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეიძლება ამან. ამ 60-დან 300,000 იყო ქართველი. დათვლილია სტატისტიკურად, ბევრნაირად, და მე მგონი ყველაზე დიდი სისხლი ამ კუთხით ორმა ერმა გაიღო, ეს არის ქართველები და მეორე ებრაელები. მე ვამაყობ ამით, რომ ქართველებმა არა მარტო მეომრების სახით, არამედ ხერათავრის სახით მსოფლიოს მივეცით პიროვნება, ალბათ საქართველოს ისტორიაში ყველაზე უფრო დიდი და ძლიერი ქართველი, რომელაც მოახერხა ამ სიბოროტის დამარცხება, რასაც ფასიზმი ხდება. მე ვიცი, რომ თქვენ გიყვარდეს პიროვნება, პატივცემთ მას, ამ შემთხვევაში მე თქვენ გვერდზე მიგულეთ. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, ჯანმრთელობა გისურვოთ, გაგრძელება გისურვოთ, ყოჩაღარ ყოფნა გისურვოთ, გაგრძელება გისურვოთ. მადლობა. ახლა სიტყვას მისავლობისათვის ვთხოვთ საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარ დეპუტატს ბატონ გოდერძი ბუკიას. ქრისტიან ხაჯე ტიტრიდი დასასწაულია და ხვალ უდიდესი პატრიარქი გვაქვს რომ საქართველოს პატრიარქი ბერწელა ხობში და ეს უდიდესი მადლია და უდიდესი ის არის. მაგრამ დღეს მაინც განსაკუთრებული დღეა, დღეს არის 9 მაისი. დიდი გამარჯვების დღე სამწუხაროდ რაოდენობები მცირდება, სულ უფრო მცირდება, ჩვენ და სამწუხაროდ მაგას იძამ ცხოვრება ესეთი. მე მინდა სულ დაგულით მოგილოცოთ დღევანდელი დღე. თქვენი ვაჟკაცობა, თქვენი დამსახურება, თქვენი დიდი კაცობა, თქვენი ის დიდი საქმე, რომელიც თქვენ გაქვთ ჩადენილი იმ პერიოდში, მაგას განმეორება არ აქვს და ღმერთთან მოგცეს მაგის განმეორება 2008 წელს ჰქონდა ამის სამწუხარო მაგალითი, მაგრამ ის მაინც არ იყო ის, რომელიც თქვენ რამდენიმე წლის განმავლობაში, ზოგმა 5, ზოგმა 6, ზოგმა 3, მაგრამ ის უდიდი უბედურობის წლების განმავლობაში გადაიტანეთ და დღესაც ასე ცოცხლად და მხრით ბრძანდებით აქ. აბჯარი თუ დახისაო, ეს უნდა გული გაუყო წერა გავხადო ქვისაო, ეჰე ეჰე შემო სამშობლო სტაველო, ეჰე თია ვანტაში გავდივანდე რო არ შაგიშნდები, ეჰე ეჰე შემო სამშობლოში ცენტრში ეგრე ჩობანზე ჩამოსვლა თელ სოფელს გაუხადა და ბავშვები, მამაშვილულად ეხვეოდნენ. ღიმილის ბიჭი ვიყავი, ბეჭზე არწივი მეხატა. 19 წლისა შევსრული 20 არაგაძა მეხატა. სამშობლოს დროშა მეჭირა მტერს, ვეცშამოდი მეხატა, ვისაც უნდოდა ქართველი, რომ გამხდარიყო ხიზანი, დაუკარ ვიყავი მართალივით ჩემი ტყისმისა. და საფლავზე ცეცხლი ლტებაში მოუსვლელით მე ვიგავსოვდეს. მოვად ნისლებად, მოვად ფრინებად ჯარის კაცება და ღარასოვდეს. Thank you.